2009 წლის 13 ნოემბერი, თბილისი. მიცკევიჩის ქუჩაზე მდებარე ერთ-ერთ ბინაში მეორე დღეა სიჩუმეა. ტელეფონს არავინ პასუხობს, კარს არც არავინ აღებს. საბოლოოდ ბინაში შედიან და შიგნით შესულებს თვალწინ ისეთი სცენა ეშლებათ, რომელსაც გამოცდილი გამომძიებლებიც კი დიდხანს ვერ დაივიწყებენ. სავარძელში 67 წლის კაცი, ზის შუბლში ტყვია აქვს მოხვედრილი. საძინებელში საწოლში მისი 64 წლის მეუღლე წევს, მასაც ტყვია შუბლში. ბინაში ძარცვის კვალი არ არის, კარი შეტეხილი არ არის, ნივთები თავის ადგილას არის, მაგრამ არის ერთი უცნაური დეტალი. ცხედრების ირგვლივ ყველგან, სადაც მკვლელს შეიძლებოდა ხელი მოეკიდა, ვიღაცას დაფქული წიწაკა მოუყრია. მაძებარი ძაღლი ამ ბინაში უძლურია. კვალი წაშლილია. იარაღი არსად ჩანს, დარჩა მხოლოდ 2 მასრა და ეს მასრები ჩვეულებრივი არ არის, ექსპერტიზამ დაადგინა, ისინი უიშვიათესი მოდელის უხმო რევოლვერს ეკუთვნის, იარაღს, რომელიც შემთხვევით ადამიანს ხელში ნამდვილად არ ჩაუვარდება. მოკლულს თამაზ ნინუა ჰქვია, უშიშროების გენერალ-მაიორი, საქართველოს პირველი პრეზიდენტის უკანასკნელი უშიშროების მინისტრი. და კიდევ ერთი დეტალი. ამ მკვლელობამდე რამდენიმე დღით ადრე პარლამენტმა კომისია შექმნა, რომელსაც ზვიად გამსახურდიას გარდაცვალების გარემოებები უნდა შეესწავლო. 16 წლიანი დუმილის შემდეგ სახელმწიფო პირველად შეეხო ამ თემას და ზუსტად ამ დროს კვდება კაცი, რომელიც გამსახურდიას სიცოცხლის ბოლო თვე შიგნიდან იცოდა. დამთხვევაა? თამაზ ნინუა სისტემის კაცი იყო, საბჭოთა საქართველოს სახელმწიფო უშიშროების კომიტეტის კგბ-ს ოფიცერი, ბოლოს გენერალ-მაიორი. 1991 წელი საბჭოთა კავშირი ინგრევა, საქართველოში ზვიად გამსახურდიას ხელისუფლებაა, ფორმალურად კგბ უკვე ისტორიას ბარდება, მის ბაზაზე საქართველოს სახელმწიფო უშიშროების სამინისტრო იქმნება. პირველი მინისტრი ანზორ მაისურაძეა, რომელიც 1991 წლის დეკემბერს თანამდებობას ტოვებს და მის ადგილს თამაზ ნინუა იკავებს. თუ გსურთ ასეთი ამბების თქვენთვის მოყოლა გავაგრძელოთ, მაშინ დააფინანსეთ აი ფაქტი, ამისთვის უნდა გადახვიდეთ ჩვენს ვებგვერდზე, ლინკს აღწერაში იპოვეთ და შემოუერთდეთ ჩვენი მხარდამჭერების რიგებს. წლის ბოლომდე 200 მხარდამჭერის მოგროვება არის ჩვენი მიზანი და იმედია, რომ ერთ-ერთი მათგანი თქვენ იქნებით. 1991 წლის 22 დეკემბერი. თბილისის ცენტრში ომი იწყება. თენგიზ კიტოვანისა და ჯაბა იოსელიანის შეიარაღებული ფორმირებები პრეზიდენტის დამხობას ცდილობენ. რუსთაველზე ტანკები დგას, პარლამენტის შენობა იწვის და ამ დროს ზვიად გამსახურდიას უშიშროების მინისტრი არჩევანს აკეთებს. თამაზ ნინუა ამბოხებულების მხარეს გადადის. პრეზიდენტი, რომელსაც მან ერთგულება 3 კვირის წინ შეფიცა, ბუნკერში რჩება, მინისტრი კი გამარჯვებულების ბანაკში. გადატრიალება წარმატებით სრულდება, გამსახურდია ქვეყნიდან მიდის და ახალი იარაღით მოსული ხელისუფლება ნინუას ერთგულებას აფასებს, ის შინაგან საქმეთა მინისტრის მოადგილე ხდება. ამ თანამდებობაზე ის 11 წელს გაატარებს, 2003 წელს კი პენსიაზე გავა და მცირე ბიზნეს ტყავის წარმოებას მოკიდებს ხელს. პრესა მოგვიანებით დაწერს, სკანდალებსა და ბნელ საქმეებში არასდროს ყოფილა გახვეული. მან 18 წელი ჩუმად იცხოვრა, სანამ 2009 წლის ნოემბერში წარსულმა კარზე არ მიუკაკუნა. ჯერ ერთი ნაბიჯით უკან. 1993 წლის 31 დეკემბერს სამეგრელოში, სოფელ ძველ ხიბულაში დევნილი პრეზიდენტი ზვიად გამსახურდია გარდაცვლილი იპოვეს. 1994 წელს საქმე თვითმკვლელობის მუხლით აღიძრა და მუხლმა კითხვები 15 წლით შეაჩერა. 2009 წლის ნოემბერში კი პარლამენტში იქმნება დროებითი კომისია, რომელმაც პირველი პრეზიდენტის გარდაცვალების გარემოებები უნდა შეისწავლოს. ძველი, კარგად ჩარაზული კარი პირველად იღება და ამას მოყვება უცნაური თანმიმდევრობა, რომელზეც კონსტანტინე გამსახურდია წლების შემდეგ ილაპარაკებს. მისი თქმით, კომისიის შექმნიდან მალევე გარდაიცვალა საქმის მთავარი მოწმე ლუდმილა აფშილავა და კომისიის შექმნიდან რამდენიმე დღეში მოკლეს თამაზ ნინუა, გამსახურდიას დროინდელი უშიშროების მინისტრი მეუღლესთან ერთად. გამოძიებას ხელში შერჩება მხოლოდ 2 მასრა, უიშვიათესი უხმო რევოლვერიდან, ციცაკით მოფენილი ოთახები და ერთი დასკვნა. მსხვერპლები მკვლელს იცნობდნენ. პროფესიონალის ხელწერა, ასე იტყოდა ნებისმიერი კრიმინალისტი, მაგრამ ოფიციალური ვერსია სხვა მიმართულებით წავა.
18 ნოემბერი მკვლელობის აღმოჩენიდან 5 დღე. დიღმის მასივში პოლიცია 60 წლის კაცს თამაზ გოგუას აკავებს. ბრალდება თითქმის კომიკურია პოლიციელების სიტყვიერი შეურაცხყოფა. ყოფილი ფეხბურთელი ნინუას ბიზნეს პარტნიორი და მისი უახლოესი მეგობარი. 27 ნოემბერს ძალოვნები აცხადებენ. ნინუების მკვლელი ხილებულია ეს თამაზ გოგია, ტელევიზიით ვრცელდება ინფორმაცია, რომ დაკავებული დანაშაულს აღიარებს. მოგვიანებით კი გაირკვევა. ეს სიმართლე არ იყო, აღიარებითი ჩვენება ბუნებაში არც არსებობდა. გოგია პირველი დღიდან კატეგორიულად უარყოფდა ბრალდებას. ბრალდების მოტივი ასეთია. გოგიასა და ნინუას შორის კომპანიის წილებზე დავა მოხდა. გოგიამ გამოძიების ვერსიით პარტნიორისგან ფარულად ქონების გაყიდვა და თანხის მითვისება სცადა. ნინუამ ეს გაიგო, ურთიერთობა დაიძაბა და გოგია მის მოკლა, ჯერ მეგობარი, მერე კი კვალის დასაფარად მისი მეუღლე. მთავარი მტკიცებულება კი ქიმიური ექსპერტიზაა. გოგიას ორივე ხელის ანაწმენდზე დენთის შემადგენელი კომპონენტის კვალი დაფიქსირდა. 2010 წლის 13 აგვისტოს სასამართლომ თამაზ გოგიას 17 წლით თავისუფლების აღკვეთა მიუსაჯა. საქმე დაიხურა, სახელმწიფოსთვის ყველაფერი ნათელი იყო. მაგრამ დარბაზში მჯდომი კაცი მოსამართლეს სხვა რამეს ეუბნება. შემომხედე თვალებში, მე თამაზი მოვკალი, არ გცხვენიათ ამას როგორ მაბრალებთ. და თუ ემოციას გვერდზე გადავდებთ, კითხვები მართლაც რჩება. პირველი ეს არის იარაღი. საიდან უნდა ჰქონოდა ტყავის საამქროს თანამფლობელ პენსიონერ ფეხბურთელს უიშვიათესი უხმო რევოლვერი იარაღი, რომელიც თავად ექსპერტებს ეუცნაურებოდათ. მეორე ეს არის ხელწერა. წიწაკამ კვალის პროფესიული წაშლა, ორი ზუსტი გასროლა შუბში, არც ერთი ზედმეტი მოძრაობა. ეს განრისხებული ბიზნეს პარტნიორის ქაოსურ დანაშაულს ნამდვილად არ გავს, ეს ნამუშევარია. და მესამე, ყველაზე უცნაური გოგიას პროცესზე ზედაპირზე ამოტივტივდება კიდევ ერთი მკვლელობა. 2007 წელი ვაკე ნაქირავებ ბინაში მოკლული იპოვეს გოჩა მაღალთაძე, ცნობილი აზარტული მოთამაშე, ტყვია საფეთქელში და მაღალთაძის საქმეში ზუსტად ისეთივე უიშვიათესი მასრადებს, როგორც ნინუებთან. ეს საქმეც დღემდე გახსნილი არ არის. აქ ისევ კონსტანტინე გამსახურდიას სიტყვები უნდა გავიხსენოთ. 2015 წელს ინტერვიუში ის ამბობს, თამაზ ნინუა და მისი მეუღლე SP4-ის ტიპის ტყვით არის მოკლულიო. SP4 ჩვეულებრივი ტყვია არ არის, ეს საბჭოთა სპეცსამსახურებისთვის შექმნილი უნიკალური ვაზნაა, გასროლისას ხმას არ გამოსცემს, დენთის აირები მასრიდან არ გამოდის, კვალი თითქმის არ რჩება, ხოლო იარაღი, რომლისთვისაც ის შეიქმნა, არასდროს ყოფილა თავისუფალ გაყიდვაში. ეს ტყვია მხოლოდ იმ ქილერებს აქვთ, რომლებიც სპეცსამსახურების დავალებით მოქმედებენ, ამბობს გამსახურდია. ჟურნალისტი ეკითხება თუ კონკრეტულად რომელი ქვეყნის და პასუხი ერთია რუსეთის. ეს კონსტანტინე გამსახურდიას ვერსია და არა სასამართლოს დასკვნა, მაგრამ ის ზუსტად ჯდება იმ სურათში, რომელსაც საქმის ცნობილი დეტალები ხატავს. უხმო იარაღი, პროფესიული კვალის წაშლა, მსხვერპლი, რომელიც მკვლელს კარს თავად უღებს. და მთავარი კითხვა, რა იცოდა თამაზ ნინუამ? ის იყო კაცი, რომელიც 1991 წლის დეკემბერში უშიშროების სისტემას ხელმძღვანელობდა. კაცი, რომელმაც იცოდა, ვინ ვის ემსახურებოდა გადატრიალების დღეებში, კაცი, რომელიც გადამწყვეტ მომენტში მეორე მხარეს გადავიდა და შესაძლოა ზუსტად იცოდა, ვისი დაკვეთით მზადდებოდა ის დეკემბერი. და ის მოკლეს ზუსტად მაშინ, როცა სახელმწიფომ პირველად დაიწყო იმის გამოძიება, თუ როგორ მოკვდა პრეზიდენტი გამსახურდია. არავის დაუმტკიცებია, რომ ეს ორი ამბავი ერთმანეთს უკავშირდება, მაგრამ ამ დამთხევის უგულებელყოფა ნამდვილად შეუძლებელია. 2012 წელს საქართველოში ხელისუფლება იცვლება და რამდენიმე წელიწადში ნინუების საქმე თაროდან ისევ ჩამოაქვთ. 2016 წელს საქმის თავიდან გამოძიება დაიწყო, რა დროსაც გოგიას ბრალეულობა გამოირიცხა. კერძოდ, პროკურატურის მიერ ხელახლა მოპოვებულ მასალებში არ დადასტურდა დენთის კვალი ბრალდებულის ხელის ანაწმენდზე, რომელიც მანამდე საქმის მთავარი მტკიცებულება იყო. შედეგად 2017 წელს თამაზ გოგია სრულად გამართლდა და სასამართლო დარბაზიდანვე განთავისუფლდა. თუ გოგია უდანაშაულოა და სახელმწიფომ ეს ოფიციალურად აღიარა, მაშინ ჩნდება კითხვა, რომელზეც პასუხი დღემდე არ არსებობს, ვინ მოკლა ნინუები. და კიდევ უფრო მძიმე კითხვა, ვის და რატომ სჭირდებოდა, რომ ამ მკვლელობას სწრაფად ნებისმიერ ფასად უდანაშაულო კაცის სიცოცხლის ფასადაც კი მოძებნოდა შემსრულებელი.
კვლელს რომ ეძებდა ვერ პოულობ ეს გამოძიების მარცხია, კვლელს რომ არ ეძებდა მის ნაცვლად ვიღაცას მკვლელობას აბრალებ, ეს სულ სხვა რამეა. ნინუების საქმეში სახელმწიფო მეორე გზა აირჩია და ეს არჩევანი თავად არის მტკიცებულება. ვიღაცისთვის ამ საქმეში ნამდვილი პასუხი საშიში იყო. დააკვირდით, როგორ ქრება ამ ისტორიაში ყველა ძაფი. საპარლამენტო კომისიამ 2011 წელს მუშაობა დაასრულა და დაასკვნა, რომ ზვიად გამსახურდია მოკლულია. მაგრამ არც პრეზიდენტის მკვლელობას მოჰფენია ნათელი და არც მისი უკანასკნელი უშიშროების მინისტრისას. და მთავარი კითხვა ისევ პასუხგაუცემელია, რა იცოდა თამაზ ნინუამ ისეთი, რაც მასთან ერთად უნდა მომკვდარიყო. თუ გინდათ, რომ ასეთი ამბები ჩრდილში არ დარჩეს, გამოიწერეთ უცხო ამბების YouTube არხი, ეს ვიდეო კი გააზიარეთ და მოიწონეთ.